გააჩნია რომელ სამსახურში მეუბნებით, რა ვიცი, მაღაზიებში თუ იძახით 800 ლარამდეა დღიური ანაზღაურება არის და ეხლა ეს სახელმწიფო სამსახურებში უფრო მაღალია, მაგრამ არც ის არ აყოფნით. სახელმწიფო სამსახურშიც ცოტა არის ხელფასები სხვათა შორის რა. თორე მე არც იქ არა ვმუშაობ და არც იქ, მაგრამ თანამდებობის პირებს აქვთ მაღალი, თორე რიგით ხალხს არა აქვთ. ოჯახში მუშაობს მეუღლე და 1000 ლარამდე იღებს რა, 900 ლარი. ახალგაზრდას არ გაუჭირდება სამუშაოს მოძებნა, ნამდვილად არის სამსახურები. კაცო, ეხლა აი ყარაულად ვმუშაობ, 400 ლართან ვმუშაობ, სწორედ ჩემ თავზე რო გითხრათ და აი ვინც ამუშავებს, აი ჩემი ბიჭი საგზაოში მუშაობს და 1200 ლარს იღებს ხოლმე ეგრე რაღაცა. საგზაოზე მუშაობს რა. აი და ეხლა ჩინოვნიკებს არა ჩვენ არ ვიცით კაცო, თვითონაც ვაღიარებენ რომ აი რავი 10000, 12000-ები. საიდან ბოლო-ბოლო ხო უნდა იყოს რაღაცა რეგულაცია რომ აი იქიდან შეფარდებით რაღაც. არ არის და რა. რეგიონში 500 ლარზე მეტი არის? არ არის. ეს არის საშუალო თუ სულ მცირე? საშუალო, სულ მცირე ხელფასი. 500 ლარი.